მაგითაც გეიდანე. კაი გერში თავი ჯერ დალუქული. მაგას კი ანუ ის კაფსონზე მაქვს. დაკავებული იქნა ჭიათურაში მცხოვრები მოქალაქე, რომელმაც 15 ამპულა მორფი გამოსძალა ჭიათურაში მცხოვრებ თამაზ ცუცქირიძეს, რომელსაც ნარკოტიკული საშუალება მორფი გადაჰქონდა ჭიათურის რაიონის სოფელ სვერში მცხოვრებ ონკოლოგიური ავადმყოფ ბებიის მარიამ ცუცქირიძისათვის. დაკავებულის ბინის ჩხრეკის შედეგად ამოღებული იქნა სხვადასხვა სახის ცეცხლსასროლი იარაღი, მიმდინარეობს გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 265 მუხლის პირველი ნაწილის, 264 მუხლის მეორე ნაწილის, 236 მუხლის პირველი ნაწილით.